მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. რა მოიჩქარის უახლოეს დღეებში? რა სიტუაცია, რა სახის სიტუაცია მოიჩქარის? და მოდით კონცენტრირდეთ კარგ სიტუაციაზე, ხო? ჩვენ გვაინტერესებს კარგი ინფორმაცია. თუ რამე ისეთი გამოჩნდა, წყალქვეშა დინებები და რაღაცა ცოტა ისეთი ნეგატივი, რა თქმა უნდა, მაგასაც გეტყვით. მოდით ნახოთ. აი თქვენ მოახლოვებული სიტუაცია, რომელიც აი ძალიან ძალიან ახლოს არის თქვენთან, შეიძლება დღესაც მოხდეს, შეიძლება აი ამ შემდეგ კვირას, აი ხო კვირა რომ დაიწყება, ხო? უახლოვესი დღეების რაღაც სიტუაცია, აბა ნახოთ, როგორ ხედავს. თქვენ წინაშეა ორაკული, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი ხოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება და ვისთვისაც ძალიან ძვირფასი იქნება ეს ინფორმაცია. განვეწყოთ პოზიტიურად, გავიღიმოთ. ჩვენზე ისევ დამოკიდებული ყველაფერი, როგორც ჩვენ წარმართავთ ჩვენ ცხოვრებას, ისე იქნება. მოდით ნახოთ, შეიძლება თქვენ არ დამეთანხმოთ, მაგრამ მაინც ჩვენს განწყობაზეა ბევრი რამე დამოკიდებული, გესმით? თუ წარსულში ჩავრჩებით, თუ ვიტირებთ, თუ ვივიშვიშებთ, მაშინ ჩვენ კარებს არ გავუხსნით პოზიტიურ მოვლენებს, ხო? და ამიტომ ისევ ჯობია, რომ გავიღიმოთ, პოზიტიურად განვეწყოთ და რწმენით ვიყოთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. მოდით ნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოიჩქარის თქვენკენ? მშვიდობა, სიხარული. შვიდობა და სიხარული უახლოეს დღეებში. შეხვედრა გექნებათ თქვენ აი ასეთ სიტუაციებთან და ეს სიტუაციები იქნება რამდენიმე. თქვენი მიდგომა ამ სიტუაციებთან, ნახოთ როგორ მიუდგებით თქვენ ამ სიტუაციებს. ოღონდაც წარსულიდან გამოდით, ოღონდაც წარსულის ფიქრებიდან გამოდით, შემოკარგო ამოვიდა არგანი, ცოტა დეპრესიული, ცოტა ფიქრიანი, გესმით? არ გამოგვადგება, იმიტომ რომ იმდენად კარგი ინფორმაცია, იმდენად კარგი სიტუაციები მოდის და მოიჩქარის თქვენკენ, რომ ნუ გააფუჭებთ თქვენი დეპრესიული ხასიათით ამ შესანიშნავ სიტუაციებს, ხო? დახვდით ძალიან ისე გონივრულად. ვნახოთ, ეს სიტუაციები რასთან იქნება დაკავშირებული. რასთან იქნება დაკავშირებული, ვნახოთ, აბა. არასასურველი რაღაცა გადის თქვენგან. რაღაცა გტოვებთ. გესმით, რაღაც არასასურველი სიტუაცია, რომელიც გაფიქრებთ, რომელიც გამძიმებთ, აი ეს გადის თქვენგან ძალიან მშვიდობიანად. და ნახეთ სამყაროს თანადგომა, დღის გზაზე, დღის სინათლეზე რაღაც დიდი სიხარული მოგელით თქვენ. დიდი ბედნიერება უახლოეს დღეებში. ნახოთ კიდევ რა სიტუაცია, რა ბედნიერი სიტუაცია მოდის თქვენკენ, ნახოთ. ოჰო. მე გონი ხედავთ ვინც არის. აბა ნახოთ, როგორ რა უკავშირდება ამ პიროვნებას. მოდის. მოდის თქვენკენ, გზაშია, გიახლოვდებათ. აბა ნახოთ. ამაზე საუბრობენ თქვენ საახლობლოში ადამიანები, თქვენზე, ამ ურთიერთობაზე, ამ შეხვედრაზე. ეს იქნება ურთიერთობა, რომელიც, იცით რა არის, რაღაც შედეგს გამოიღებს, იცით? შედეგს გამოიღებს როგორს? მე თან ვეკითხები, რომ პასუხი მივიღო. რვიანის კვერთხები, რაღაც დიდი ბედნიერებით წარიმართება ეს ურთიერთობა, დიდი ბედნიერებით და როგორ არის, იცი, რაღაც სიმაღლებს მიაღწევთ, აი თქვენ რაღაც ბედნიერების სიმაღლებს გესმით? და ეს უნდა განვითარდეს, ეს ბედნიერების სიმაღლეები. აი ნახეთ ცხრიანის თასები, ინფორმაცია მოიჩქარეს თქვენკენ. მამაკაცის მხრიდან ძალიან კარგი ინფორმაცია. ნახოთ, როგორი ინფორმაცია იქნება და როგორ გაგიხარებთ გულს თქვენ. ეს არის ცხრიანის კვერთხები, სიტუაცია, რომელიც, იცით რა არის, ამ სიტუაციის მიმართ თქვენ რაღაც უნდობლად დგახართ, იცით? შეიძლება საერთოდ რწმენა გაქვთ დაკარგული მამაკაცების მიმართ,
და იცით რა აღარენდობით და აი სწორედ თქვენი განწყობა ჩანს აქ ცხრიანის კვერთხები რაღაც შიშით დგახართ გესმით მაგრამ არ გინდათ არავით არ შიში აქ არ გინდათ ნახეთ თქვენი შეხვედრა ჩანს ორიანი ურთიერთობის ციფრი ორი ადამიანის შეხვედრა შუა დღისას მოიაზრება ეს ურთიერთობა თქვენ წარმოიდგინეთ ფენს ერთად ყოფნათ, რაღაც ოჯახის შექმნის რაღაცა წინა პირობა თითქოს. თქვენ შეიძენთ ამ პიროვნების სახით ერთგულ მეგობარს. საიმედო საყრდენს, საიმედო მოსაუბრეს. ოჰ, ძალიან მაგარია, ძალიან კარგია. შეხედეთ, ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს როგორი განვითარება ექნება, ნახეთ. ძალიან რომანტიული, ძალიან სასიხარულო, ძალიან სასიყვარულო. პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ვნახოთ. ეს უკვე ბევრი რაღაცა დაგროვდა აქ და ახლა ხო დავსვა. ურთიერთობის გაგრძელების. აი ხანგრძლივად გაგრძელების. აი ამ სიტუაციაში ყოფნის ხანგრძლივობა, აბა, ვნახოთ. ესე იგი, როგორც ხედავთ, მოიჩქარის, მოდის თქვენკენ. თქვენ თუ მარტო ხართ, ესე იგი, ჩანს ნაცნობობა, სასიყვარულო ურთიერთობა. და ვნახოთ აბა, როგორც ჩანს ეს სასიყვარულო ურთიერთობა, რა შედეგებით დაგვირგვინდება, მოდით ვნახოთ აბა. რა შედეგებით დაგვირგვინდება? ყველაფერი მიდის ბედნიერებისკენ, ნახეთ. სამყაროს თანადგომა. ერთი, ორი, ამაზე საუბრობენ ადამიანები, სოციუმი, ასე ვთქვათ, ახლობლები. ძალიან ბევრი მოშორნე ადამიანი ყავთ, ძალიან ბევრი. როგორ იგრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, ნახოთ აბა. როგორ იგრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში? როგორ იგრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში? მოლოდინის რეჟიმი ჩანს აქ. ამ იცით რა არის, ეს იქნება რაღაც ხანგრძლივი ურთიერთობა, ხანგრძლივად გაგრძელდება. და იმედია, დიდი პერსპექტივა არის, რომ აქ ამ ურთიერთობიდან თქვენ გამოიტანოთ ბედნიერება. ანუ რაც გულისხმობ, რომ დაოჯახდეთ, რომ ერთად იყოთ. ძალიან კარგი ურთიერთობა ჩანს და იცით რა მაინტერესებს კიდევ? მოდით ასე ვთქვათ, როგორ მოსწონს სამყაროს ეს სიტუაცია, რომელიც გიახლოვდებათ თქვენ, რაღაც ესეთი რომანტიული ახალი გაცნობა, ახალი ნაცნობობა. ეს იმ მრავალთაგანი ბედნიერი კარგი სიტუაციის ერთ-ერთი სიტუაცია, რომელიც თქვენკენ მოდის ერთ-ერთი პირველი. ნახოთ, აი ნახეთ, ნახეთ. ეს პიროვნება მოიაზრება თქვენს მეორე ნახევრად. ეს არის თქვენი იღბალი. აქ ჩანს გამრავლება. გესმით, შეიძლება ფეხმძიმობაც დადგეს, დაოჯახება. მეუღლე მოიაზრება, კაროლ მონეტების შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი мама. აი ეს мамаკაცი. მოკლედ ძალიან ბედნიერი არკანია და ძალიან კარგი არკანია ეს თქვენთვის. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. მოდით ახლა შევხედოთ კიდევ რა სიტუაცია მოდის თქვენკენ, ნახოთ. ფინანსური თვალსაზრისით. ახლა ნახეთ რა ხდება. შეიძლება ეს ყველა სიტუაცია ერთ ადამიანზე არ რეზონირდეს. მაგალითად, ერთი სიტუაცია ერთ ადამიანზე, მეორე სიტუაცია მეორე ადამიანზე, ესე შეიძლება. ან შეიძლება რამდენიმე სიტუაცია რეზონირდეს ერთ ადამიანზე. მოდით ვნახოთ აბა შემდეგი სიტუაცია, როგორ ხედავს. შემდეგი სიტუაცია. თქვენ საქმე გექნებათ, რაღაც ის კაზიონი დომს რო ეძახიან, რაღაც ისეთ ბანკი, სამსახური, რაღაც. აბა ვნახოთ როგორ ჩანს ეს სამსახური თქვენთან დაკავშირებით. ძალიან კარგად ჩანს.
შეიძლება ახალი სამსახური იყოს, რაღაც ძველი გადის, ეს ყველაფერი წუხილი თქვენი. თქვენი წუხილი და იმოქმედეთ, რაც შეიძლება გამბედავად. არ შეგეშინდეთ, ნაბიჯები გადადგით თამამად, აი ნახეთ ახალი სამსახურიდან. ისე ვიგივე არკანი ამოვიდა, რაც პირად ურთიერთობაში. ახალ სამსახურშიც სიუხვე, ფინანსური სიმრავლე, ისე როგორც ზღვაში თევზი მრავლდება, აი ესე. გამარჯვება, სიუხვე. ეს ბევრს არაფერს ანიშნავს, ეს არის მეფეს კვერთხები და აი ნახეთ. ნახეთ, როგორ იცით, როგორ მეგობრულად არის ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში, ძალიან ჰარმონიაში იმყოფებით ამ სიტუაციასთან. ესე იგი, როგორც ხედავთ, ფინანსური თვალსაზრისითაც შესანიშნავი სიტუაცია გიახლოვდება თქვენ ახლო მომავლიდან. ეხლა ვნახოთ თქვენი განწყობა, მაინტერესებს მე. თქვენი განწყობა, თქვენი უიმედობა თუ რაღაცა შიშები, რაც თქვათ დღეს გაგაჩნიათ თქვენ მომავლის მიმართ. ვნახოთ აბა, რამდენად აქვს გამართლება ამ თქვენ შიშებს. თქვენი თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, თქვენი შიშები, ой, როგორ გახართ, წარსულში ხართ პირდაპირ, შეიძლება იყოს ჩარჩენილი წარსულში, წარსულის ფიქრები, წარსული მოგონებები, სულ ასე რაღაცა წახვალ წამოხვალთ რაღაც საქმეს რო აკეთებ, სულ წარსულზე ფიქრობთ. გამოდით ამ წარსულიდან, წარსული წარსულში დატოვეთ, რა გინდათ. აი ნახეთ, შუა დღის გზაზე ისეირნეთ შემოკარგებო და გახალისტით. აი ნახეთ, სოციუმიდან რაღაცა ახალ ინფორმაციას იგებთ. შეიძლება ფეისბუქი იყოს, შეიძლება ინსტაგრამი იყოს, მოკლედ რაღაცას იგებთ, რაღაც კარგ ამბავს. შეხვედრა, რვიანი საერთოდ ზოგადად ნიშნავს შეხვედრას. გამოუვალი მდგომარეობიდან გამოსვლა ჩანს. თქვენი გამოუვალი მდგომარეობა, რომელსაც ვთქვათ, აი ეხლა უყურებთ, აი ამ სიტუაციაში, ეხლა რა სიტუაციაში ხართ, თქვენ გამოდიხართ აი ამ სიტუაციაში ძალიან მშვიდობიანად. ძალიან მშვიდობიანად და ამაში გეხმარებათ თქვენი ახლო ყოფი ადამიანები, გესმით? სოციუმი, საზოგადოება გეხმარებათ. სამსახური. როგორ ხედავს სამსახურს? გადასარევი, ნახეთ. სიხარული ჩანს სამსახურთან დაკავშირებით, ვინც ელოდება ახალ სამსახურს. ახალ სამსახურს, ნახეთ, კვერთხები, ენერგია ჩანს თქვენი, მხნეობა ჩანს თქვენი და ახალი შემართება. ახალი შემართება, რაღაც ახალი სიტუაციების დაწყებასთან ერთად. შვენიერი, შვენი, ხო, რაღაცა მთავრდება, ხო. ესე იგი, რაღაცა გადის თქვენგან. აბა ნახოთ, ეს რა გადის თქვენგან. განებებენ თავს, აი რაღაც ისეთი მოშორნე ადამიანები, ძალიან ცუდი ენერგეტიკა მოდის რაღაც მოშორნე ადამიანებისაგან. ის რაც შეიძლება ნაკლები ილაპარაკეთ თქვენ ბედნიერებაზე, თქვენს წარმატებაზე, ახლო ადამიანთა წრეში, თქვენს დაკარებთან, თქვენს მეგობრებთან, ყველასთან. ჩათვალეთ ეს ბედნიერება ღვთის მადლია და გაუფრთხილდით, ბევრი ლაპარაკი არ გინდათ. ასეთი იყო ჩვენი ესეთი მოკლე საუბარი თქვენს წარმატებასთან დაკავშირებით. სიტუაციები, რა სიტუაციებით გიახლოვდებათ ახლო დღეებიდან? ძალიან მიყვარს აი ეს არკანი. ეს არის წიგნი, რომელიც შეიცავს ძალიან ისეთ ნათელ ინფორმაციას და ბედნიერ ინფორმაციას ყოველ მხრივ. და იყოს ეს გზამკვლევი, აი ეს არკანი თქვენთვის უახლოეს დღეებში. შემოკარგებო, დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოიწონეთ, დააწკაფეთ მოწონებაზე. ამ მოწონებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. 599577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ორაკული, ტარო, ოშო ძენტარო, რაიდერი, რომელიც გნებავთ თქვენ. გავშალოთ, თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ამ შეკითხვებზე პასუხებს, კონკრეტულად აი ამ შეკითხვებზე.
რომ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ესა თუ ის ადამიანი შეინარჩუნოთ თუ გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, ღირს თუ არა ამა თუ იმ ადამიანზე ნერვიულობა და ტირილი და ვიშვიში და ასე შემდეგ. რამდენი ადამიანისა იმდენი პრობლემაა და იმდენი შეკითხვა, ხო? თქვენი შეკითხვები და ჩემი ტარო. ასე რომ შემოკარგებო დროებით გემშვიდობებით, დროებით გემშვიდობებით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.